მზია ამაღლობელი იყო ჩემი პირველი ხელმძღვანელი, როდესაც ჟურნალისტიკაში შევდგი ფეხი და მინდა გითხრათ, რომ ბევრი არაფერი სამწუხაროდ უნივერსიტეტში არ მისწავლია, მაგრამ აი მზია მასწავლა ჟურნალისტიკა, მასწავლა შემართება და ეს იყო ის მენეჯერი, რომელზეც შემდეგ წლების შემდეგ გვასწავლიდნენ მენეჯმენტის სკოლაში თუ როგორია კარგი ხელმძღვანელი, ლიდერი, რომელიც მოტივირებას გაძლევს და აი ყველანი მიუხედავად იმისა, რომ მაშინ არც ხელფასი იყო, არც ისეთი პირობები, რაღაც უზარმაზარ დიქტოფონებით დავდიოდით და ვაგროვებდით ინფორმაციას, აი ყველას ქონდა უდიდესი შემართება, რომ ვაკეთებდით დიდ საქმეს, ვიყავით მოტივირებულები და აი იდეალური ხელმძღვანელი იყო მაშინაც და ვფიქრობ დღესაც ასეთია მისი თანამშრომლებისთვის და ხშირად ვფიქრობ ხოლმე, აი რა უნდა მართლაც მზიას ციხეში. ეს არის ადამიანი, რომელიც აუცილებლად, აი დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები, აუცილებლად დაამარცხებს თავისი უდრეკობით, თავისი შემართებით, თავისი მოტივაციით და სიძლიერით დაამარცხებს ამ რეჟიმს და მოუტანს თავისუფლებას როგორც საკუთარ თავს, ასევე ჩვენ მთელ საქართველოს.